საქონები. ვაცლი ღორის მუცელს კანს, იმიტომ რომ ქონი უნდა დავწვა, რომ ეს არომა ამ არომატებთან ერთად ღვინოს და ბროწეულის სოუსი გავაკეთო. აი აქ ეს ის მინდა რა ქონებს ავიღებ. ბევრს. აი ესე. ღვიძ თუ შავ კონიაკთან ერთად. რაც იქნებოდა ზედმეტი. იმიტომ რომ ყველაფერი უნდა გამოგვეყენებინა. ცოტა გამოგვივიდან ზოგ მაიღო ძალიან ბევრი და ჩვენ მე მგონი ყველაზე ცოტა ინგრედიენტი ავიღეთ. ძირითადად ავიღე კარგი ინგრედიენტები, მაგრამ ერთი შეცდომა მაინც გამეპარა. ერთადერთი ცოტა უცნაური რაც იყო ბულგარული, მაგრამ ამითაც რაღაც სოუსი მოგვაფიქრდა. ამ შეცდომას გადავაქცევ ძალიან მაგარ სოუსს. ბულგარულს გადავწყვიტეთ ერთობლივად, რომ გავაკეთოთ ბულგარულის გამომცხვარი ბულგარული სოუსი. არიამ შეიძლება რას აკეთო? სანამ აიკო კანი კარგად რომ დაიწვა და ეს დამწვარი არომატი რომ გაუშვა, ღვინო დავასხი. დამწვარი კანის აი შებრაწულის არომატთან ერთად უნდა იყოს ღვინო და ის თან მჟავეა და თან ეს შებოლილი სონია. ეხა უნდა ცოტა კარამელიზაციას უკეთებ, უნდა მოუთუშო ბოსნე. მისტერ და მის ტყუილა ხوار და გარფით. არა არა. მე მგონი ვამართლებ შეჯერობით. ა კანს რო წვავდით, ექსოუსი გააკეთეთ. აი ეს სოუსი არის, კანს რო წვავდით. ჯერ მარილი არფერი არა აქვს და სოკოს ან ფრაისტ მი ბულგარულსაც მას უკეთებთ, მიმწვარე ის რო კონდეს გემო. ღვინის და ბროწეულის სოუსი გასწმჭა მიშა, მაგრამ კომენტარი არ გაუკეთებია და ვერ მიხვდით მოეწონა თუ არა. მიდუმალად ჩაი არა. აკ. ყვის არაფერი არ არის მაგას. არა უშავს, დავამატებთ რაღაცას, დავამატებთ და გამოვიყვანთ. რა ვქნათ ახლა? ღვინის სოუსი თითქოს. გამოვიღეთ? ერთ სოუსს და მეორე სოუსს მზადარი? ნევანი, არ მიდი შემიხედე იმას. მიხედელია ის. დამიხედელია, სარ არის. ეხ დამშვიდე უწამი. ასწრებს, თავარია დამშვიდეთ, ეხა თუ ვიღარ მოვა. ხორცი გამოვიგე და რასაც ველოდებოდი ზუსტად ის არის. მიდი, კარგად აბანავე. ეხა ვიწყებ ზეთის აბაზანებს. ეს ფაქტობრივად შეიწვა უკვე ამაში. ხი 9 8 7 6 5 4 3 2 და 1. კახი და ტონკო. გაგვახარეთ, აბა მოდით თქვენი კერძი. ეს დევით გაგახაროთ. რიალოც შევეცდებით. რაღაც ნერწყვი გადაყლაპე ღორის მუცელზე და დაარჩენზე რა გითხრა. კახი და ტონკო. გამომცხვარი ღორის მუცელი, სოგოს პიურეთი, ყვითელი წიწაკის სოუსით, ბროწეულის და ღვინის გლასით, კარტოფილის გრატინით. კიდე ეხა დღეს მე მომშვიდებდა. უცოს მე მგონი ჩვენ მოგვდებით რეაქციებს და შევისწავლეთ ჟიურის რეაქციებს, როდის მოწონს და როდის არა. დავითს როცა არ მოწონს, ეს რაღაც ესპანურად აკეთებს ესე რომ ნო. ნო. თითქოს ესე აკეთებს, როცა მოწონს ეს სი აკეთებს. ირაკლის რო არ მოწონს ესე აკეთებს. და რომ მოწონს ესე აკეთებს, რა. მიშას როცა არ მოწონს ესე აკეთებს. და როცა მოწონს? ჩვენი ბოძი ლენგუჯის ანალიზის შედეგად დასკვნა გვაქვს, რომ ჟიურის კერძი მოეწონს. მოწონს. არ ველოდებ მე მივხვდი რომ კერძი მოეწონა, იმიტომ რომ ირაკლის უყვარს ესეთი დრამით დაწყება და მე ემოციის შემოტანა, რომ მაგარია. კარგი ხო თუ დღეს ისე გამოვიდა რომ ჩემი მოლოდინი და რეალობა სრულდება ერთმანეთს. ოღონდ თქვენ შემთხვევაში ესეთ კარგს არ ველოდებოდი. აწუხ.
ცუდი რომ ჩვენზე ნაკლებ მოლოდინი ქონდა, მაგრამ კარგია რომ ეს მოლოდინი გადავაჭარბით. გემოვნურთ, ვიზები ძალიან გემრიელი. ძალიან დიდი მადლობა. სოუსი ძალიან უხდება, თვითონ ეს სოკოს ძალიან უხდება, ხორცი ძალიან კარგად არის მომზადებული. რაც რეალურად მინდა ობიექტურად რომ აღვნიშნო, აი წინა ტურებში ხტონკო შენი ყავი უფრო მეორე პლანზე. დღეს ეს სხვა რაღაცა დავინახე. დღეს დავინახე ძალიან შენი მონდომებულობა, შენ გუნდურობა, ამიტომ მართლა ძალიან დიდი მადლობა. ის ძალიან გამიხარდა, რომ ჩემ თავს მოვერია, აღვნერვიულობ და ეგ დაინახა ჟიურიმ. აი ეგ ყველაზე მაგარი შეფასება არ ჩემთვის. ეს მოტკბო სოუსი რა თქმა უნდა ღორის ხორცს უხდება და უხდება და აი ეს ზებოდან ეს ცოტა მომჟავომ ესეთი დააბალანსება გააკეთა რომ თლიანობაში რაღაც შეკრულობა იყო ამ კერძის და კარგი გუნდური მუშაობა იყო და აი კერძი მოიტანეთ. მადლობა დიდი. მიზნერებს რომ მე მგონი დღეს მივახციეთ და კი ჩემს ნერვიულობაზე გამიმარჯვე. მე ძალიან მიხარია რომ ჩვენი შოუ არის მაგალითი ყველასთვის იმის რომ ადამიანებს რომლებსაც შეხება არ აქვს სამზარეულოში მოღვაწეობენ სხვა სფეროში სულ სხვა რაღაცებით არიან დაკავებულები, მაგრამ გვაჩვენებენ პროგრესს და ტურიდან ტურამდე ვითარდებიან, თქვენ ხართ ამისი მაგალითები. საოცარი შეფასება არის და დიდი დიდი მადლობა, მართლა ვიტრიალებ ხალხ ისე. თუმცა ხო ხვდებით, რომ ვინებიც ხება დიდებას იღებენ მეორე ტურში რა მოსდის იმათ? თავჩახრილებით განა. არა, შეფარა გვიარდება თავში, შევირგებთ და კიდე ისე გავაგზავნებთ. აუცილებლად.